პირადული არ და ამაზე საუბარი არ მსურს, პირადული არის და ამაზე საუბარი არ მსურს. საზოგადოებას უხდით მოდის თუ ეს კადრი ნახა. პირადი ურთიერთობები შეას დაგვეძო. არ არის ხა ეს არა, აბა. ინციდენტი ამოწურული. ჩვენ მედაკობამ ვისმორებ და გუნავა გვაჩერებდა. კი. მეტერი. და შევრი, ეხა უნდა გავაგრძელო. რა სურათი ნახე, ბატონო. რა სურათი ნახე? არა, მართლა გეუნებს. არაფერი, ყველაფერი ნორმალურად არის, ინციდენტი ამოწურული.